Salam მეგობრებო, ვაგრძელებთ იგივე ლაბს. დღეს გავაკეთოთ ნატი. ნატი არის network address translation-ი. ტექნოლოგია ძალიან კარგი და საჭიროა. გამოიყენება როგორც უსაფრთხოებისთვის, ასევე IP მისამართების დაზოგვის მიზნით. და დასაკონფიგურირებლად არც თუ ისე რთულია. სანამ უშუალოდ თემაზე გადავალთ, მინდა ასევე მოგიწოდოთ, გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო, კომენტარსაც თუ დაიწერთ, ფლად უკეთესი. რა შეიძლება ნატს? ჩვენი ნატირების წერტილი იქნება ამ შემთხვევაში S, ეს წერტილი. იმიტომ რომ ეს წერტილი არის რეალურად, აი ეს ხო თქვით რომ ეს არის, დავაწეროთ. ISP ინტერნეტ სერვის პროვაიდერი არის. ISTP. აჰა. სერვის პროვაიდერი არის ეს. და ჩვენი, ესე ვთქვათ, gare IP, ანუ tetri IP ამ შემთხვევაში იქნება ეს. ну, რა თქმა უნდა, ეს პრივატ IP-ა, მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის gare IP, რომელიც მოგცა ჩვენ პროვაიდერმა. ამიტომ ნატირება მოხდება აი ამ წერტილში fa10-ში. ახლა შეიძლება კონფიგს. სიმარტივის გამო ჩვენ ამ შემთხვევაში გადავნატოთ მხოლოდ AES host-ი, თუმცა თქვენ ლაბორატორიულებში თუ მომყვებით და ჩემთან ერთად თუ აკეთებთ, რა თქმა უნდა, უნდა გადანატოთ ესენიც. უბრალოდ ხელები რომ გაივარჯიშოთ და ასე ვთქვათ, უფრო გაითავისოთ კონფიგურაცია. ესე იგი, პირველ რიგში ვწერთ ინტერფეისზე, საზურავთ რომელი ინტერფეისია ესე იგი gare და რომელია შიდა. conf.t. fa10 ამ შემთხვევაში არის IP NAT outside interface-ი, იმიტომ რომ აქ ვინატებით gare-t exit და ინტერფეისი fa00.40 ამ შემთხვევაში, რადგან 41 კომბი უნდა გადავნატოთ, ეს იქნება IP NAT inside. NAT inside. ახლა ვაკეთებთ access lists. access list-ების წერა ჩვენ წინა გაკვეთილებში ვისწავლეთ. თუ არიცით ან არ გახსოვთ, ნახეთ ამის წინის, წინა და კიდე იმის წინა ვიდეოები. access list-ებზე სტანდარტულიც ცალკე არის და ესე იგი extended-იც ცალკე არის. IP access list დავარქვათ NAT. კიდე ერთხელ გეუბნებით, სახელების დარქმების დროს გინდათ ინტერფეისი არქმევთ, გინდათ პულს არქმევთ, გინდათ access list, ანუ ყოველთვის ეცადეთ რომ მარტივი იყოს და თვალსაჩინო, ანუ ასახელი აუცილებლად უნდა მიუთითებოდეს და ასოცირდებოდეს იმასთან, რასაც ქვია. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და იმახსოვრეთ. ანუ ნატის access list-ს არ უნდა დაარქვათ რაღაც ჭიჭიკო მაგალითად, არ ვიცი, სიტყვაზე. უნდა დაარქვათ ნატი. სულ ეგ არის. აა. ბოდიში, extended-ი გამოიყენა. და NAT. აქ ხუთებად permit IP რა გინდა, ეს ხმა ნერვებს მიშლის, ეს უნდა გავთიშო. სად არის setting-ები? setting-ები ბელი და გაჩუმდი, რა გეხვეწე. permit IP ადრესი ამ შემთხვევაში 192.168.0.0 და maska დაიმახსოვრეთ რომ access list-ებში იწერება wildcard-ი. აი დაიმახსოვრეთ. ეგ აი მენა უნდა გახსოვდეთ რა. ამას არაფერი არ შეიძლება უნდა გახსოვდეთ. და ნუ მიმართულებით, ანუ ჯერ access list-ში ჯერ წერთ source და მერე წერთ destination-ს. ნუ ლოგიკურადაც ეგრეა. მიმართულება რა თქმა უნდა ენი. Всё, აქ მეტი არაფერი არ გვჭირდება.
ასევე გაგახსენებთ, რომ თუ არ გახსოვთ, გაახსენებთ, რომ access list-ის ბოლოს deny ip any იგულისხმება, ანუ აი ეს deny ip any, აი ეს რომც არ დამეწერა ბოლო ველად ჩათვალეთ, რომ ეს იგულისხმება, რა გიბატონო, ახლა დავწეროთ, არც ეგ არის პრობლემა. და ახლა ის ჯადოსნური კომანდი, რომელიც ჩვენს NAT-ს აამუშავებს. IP NAT. აი ეს კომანდი, რა ვიცი, ესეც ალბათ უნდა დაიზეპიროთ, იმიტომ რომ ნუ რაღაც ლოგიკურად შეიძლება ვერა აწყოთ. Inside source list. და აი აქ გვინდა ის access list-ის სახელი, ამ შემთხვევაში NAT. კითხვის ნიშნებითაც პრინციპში შეგიძლიათ მიხვიდეთ, ანუ გახვიდეთ ბოლოში, მაგრამ მაინც 1-0, ანუ აი ამ ინტერფეისში რო გადაგვინათოს, აი ამ ინტერფეისში. მაგრამ ჩვენ თუ გვექნებოდა ვთქვათ რამოდენიმე გარე IP, ამ შემთხვევაში პირდაპირ IP უნდა დაგვეწერა. და აუცილებლად ბრძანება overload. რაღაცა არ მოწონს. Interface. ფაგამოთ. 1-0 და ბოლოში overload. ეს არის NAT-ი, ანუ იგივე პატი, port address translation. და როგორ მუშაობს ეს? როდესაც ეს კომპიუტერი დააგენერირებს რამე ტრაფიკს ინტერნეტისკენ, მაგალითად იგივე Google-ისკენ, ან თუნდაც ზემოთხსენებული TopG-ისკენ, ჩვენი კომპიუტერი კი არ ჩანს იქ Google-ში და რა ქვია იმას TopG-ის სერვერზე, ჩვენი კომპიუტერი კი, ეს კომპიუტერი კი არ გამოჩნდება და ეს IP კი არ გამოჩნდება. გამოჩნდება ჩვენი როუტერის gare IP. ამ შემთხვევაში აი ეს IP. ну ეს виртуальный IP-ა, მაგრამ წარმოვიდინოთ, რომ ჩვენი gare IP-ა. ანუ ჩვენი კომპიუტერები ASN-ი, ვინც ყველა Excel-ში გავა, ესე ვთქვათ, გამოჩნდებიან აი ამით. ჩვენი gare IP-ით. და ვნახავთ ამ ყველაფერს ახლა ჩვენ. всё, ახლა წესით NAT-ი უკვე უნდა ამუშავდეს. ჩვენ გავუშვათ. ხო, ეს კომპიუტერი იყო 41, კი ბატონო. პინგ, მოდი, უწყვეტი პინგი გავუშვათ რვიანებისკენ. და ახლა დავაკვირდეთ, რა ხდება აქ. Show IP NAT translation. აი, როგორც ხედავთ, მაგრამ ერთი ჩანაწერი ძალიან ცოტაა. მაშინ, მოდი, ბრაუზერითაც ადმე ვიძრომიალოთ. რაღაც, რა ვიცი, fast.com, შევა? fast.com. კი, დაარეზოლო. როგორი სიჩქარეს გაგვიზომავს? უჰუ. 560 კილობიტი. სერიოზულია. მაგრამ როგორც ხედავთ, ბრაუზერის სამუშაოდ სრულიად საკმარისია. აჰა, speed test-იც ვნახოთ. თუ არ გვეჩხუბება ჩვენი XP. Google-დან უფრო მარტივად. Ну, в любом случае, хо, хо, ხდებით, ანუ რაღაც ტრაფიკები დააგენერირდა და მთავარი ეგ არის. დაშებულში არ გვაინტერესებს. აი, ჩავიხედოთ ახლა რა ხდება. აი, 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 უჰუ, წამოვიდა, წამოვიდა. გავშალოთ და განвихილოთ. კარგი, ოღონდ ახლა მაგდენიც არ გითხოვია. კაი, დევრ ჩანაწერია ძან. აი, გაჭი ახლა აქ რა წერია? Inside globally არის, ესე იგი ჩვენი ესე ვთქვათ თეთრი IP, gare IP. და აი აქ მნიშვნელოვანი არის IS პორტის ნომერი, IS. ეს პორტის ნომერი არის ესე ვთქვათ რენდომულად აღებული. ანუ ჩვენი როუტერი, ჩვენ ხო ვთქვით, რომ ეს კომპიუტერი როცა ინტერნეტში გადის, ტრაფიკს აგენერირებს ეს კომპიუტერი, მაგრამ აი როგორც კი როუტერამდე მოვა ეს ტრაფიკი, მეორე უკვე ესე ვთქვათ, როუტერი ჩაანაცვლებს აი ამ კომპიუტერს. ანუ აი ამის source, ისა უბრალოდ ხო, source IP-ს ჩაანაცვლებს თავისი IP-ით, ამ შემთხვევაში ამ gare IP-ით, და უკვე ესე ოპერირებს ღია ინტერნეტში. Google-ის, ანუ Google-ის სერვერამდე რომ მივა უკვე აი ამ როუტერიდან დაგენერირებული ტრაფიკი,
Google პასუხობს ისევე ამ routers და არა ამ კომპიუტერს. Google პასუხობს ამ routers, ეს routers-ი კიდე ამ routers-მა კიდე იცის რომელი ჰოსტიდან იყო ეს კონკრეტული ტრაფიკი კიდე დაგენერირებული, იმიტომ რომ აი ამ უბრალოდ random port-ით ხდება მაგის განსაზღვრა და შესაბამისად იგი უბრუნებს ამ კონკრეტულ ტრაფიკს ისევ ამ კონკრეტულ hosts. მოკლედ უფრო გასაგებად რო აგიხსნათ კიდე ერთხელ დაგენერირებულ ან კომპიუტერისგან დაგენერირებულ ტრაფიკს routers-ი ანიჭებს random ports და უშვებს ინტერნეტში, მაგრამ იმახსოვრებს. აი ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ ტრაფიკს routers-ი იმახსოვრებს, რომ სერვერიდან, უკვე ინტერნეტიდან დაბრუნებული ტრაფიკი ისევ იმ კონკრეტულ კომპიუტერს მიაწოდოს და ვთქვათ არა აი ამას. თელის ფილოსოფია სულ ეს არის. აი ნახეთ, inside local-ში იგივე პორტით, ანუ ახსოვს, რომ აი ეს კონკრეტული პორტი გაუხსნა აი ამ IP-ს. იდეა სულ ეგ არის, მაგრამ არსებობს NAT-ის კიდე სხვა სახეობები, მაგალითად ჩვენ რო გქონდეს სიტყვაზე რამოდენიმე გარე IP, რამოდენიმე პროვაიდერი, რამოდენიმე შიგნით სერვერები, mail სერვერი და რაღაცები და რო გჭირდებოდეს ვთქვათ ჩვენ mail სერვერი ყოველთვის გაინატოს ერთსა და იმავე გარე IP-ში, ამისთვის ვაკეთებთ ცოტათი ოდნავ განსხვავებულ NAT-ის კონფიგურაციას, რომელსაც შემდეგ და შემდეგ გაკვეთილებში მოგიყვებით. დღეისთვის მე მგონი საკმარისია ნატზე საუბარი. მე ვეცდები ლინკსაც დავურთავ ვიდეოს აღწერაში, რომ ცოტა მეტი თეორია, რასაც მე ვერ მოგიყვებით, წაიკითხოთ და თქვენ თვითონაც გაარჩიოთ ცოტა ამ თეორიაში, ცოტა თქვენთანაც რომ მოიხოდოთ და ნუ პრაქტიკებს ერთად გავაკეთეთ. ასევე NAT-ის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი თვისება და ფუნქცია გარედან პორტების გახსნა, გადანატვა, ესე ვთქვათ, გარედან შიგნით გადანატვა. ანუ ჩვენ რაღაც აი კომპიუტერი როცა ცდილობს მიაჯდეს აი ამ ჩვენ cloud-ს და მოხდეს ჩვენს შიდა ქსელში, ამისთვისაც NAT-ია საჭირო. ანუ გარე IP-დან რო რაღაც კონკრეტული პორტი გადავნატოთ შიდა რომელიმე IP-ში და ამასაც გავაკეთებ, კი, ამასაც გაგიკეთებთ თქვენ შემდეგ და შემდეგ გაკვეთილებში. დღეისათვის სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ გთხოვთ, გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო, მოკლედ რაც არის ხოლმე ფულ ბაკეტი. ეგ ძალიან მომოტივირებს და ესე ვთქვათ, არ დაგიმალავთ პირდაპირ მაღაზიაზე დამოკიდებული ჩემი აქტიურობაც, ანუ რამდენს თქვენი აქტიურობთ, იმდენსაც მე ვიაქტიურებ და დავდებ და დავამატებ ვიდეოებს. ასევე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს აღწერაში არსებულ Facebook ლინკზე გადასვლა და იქ ჯგუფშიც გაწევრიანება. მოკლედ, დაგემშვიდობებით, სულ ის იყო. დავდებთ ორი ვიდეოებს. კარგად.